ჩვენ მათ ვირჩევთ, ვენდობით, ვეჩვევით და ვაღიარებთ. ისინი წლების განმავლობაში იზრდებიან ან მრავლდებიან. მერე წლის მიწურულს თავს ერთად იყრიან და საზოგადოებასთან ურთიერთობის სააგენტო პროფილისგან ქართული ბრენდის წოდებას იღებენ. უკვე მეათედ ქართული ორგანიზაციები, ტელეპროექტები თუ ადამიანები ქართული ბრენდის ნიშნის ქვეშ გააერთიანეს. უკვე მეათე წელია, რაც ქართული ბრენდის დღე ასე ხალხ მრავალ სიტუაციაში ტარდება, თქვენც ხედავთ, ინტერესი არსებობს, პროექტი მოვიდა აქამდე, წარმატებულია და ვიმედოვნებთ, რომ მომავალშიც გაგრძელდება მისი წარმატება და მრავალი ახალი კომპანია, ახალი სახელი, ახალი ბრენდი გამოჩნდება ქართულ ბაზარზე. წლის განმავლობაში ჩატარებული კვლევების და გამოკითხვების შედეგად სააგენტო პროფილი ქვეყანაში არსებულ ბრენდებს 5 ნომინაციაში აჯილდოვებს. ყოველ მომდევნო ჯერზე ამ უკანასკნელების ჩამონათვალი იზრდება, თუმცა წლევანდელი შემადგენლობა გასული დაჯილდოვებებისგან საკმაოდ განსხვავებული გამოდგა. უცვლელად ლიდერი მხოლოდ რამოდენიმე კომპანიაა. მაგალითად, რადიო ფორტუნას აგერ უკვე მეათე დანიჭებენ ღირსეული ბრენდის სტატუსს. ეს უკანასკნელი ხომ 15 წელია რადიო სივრცეში პირველი სტატუსს არ დაართმობს. ყოველ წელს გვაჯილდოვებენ და ეს არის ჩვენი პროფესიონალური გუნდის დამსახურება და მე მინდა მათ მიულოცო ეს დღევანდელი დღე. რაღაც წლის ბოლოა და მოგვეცა იმის შესაძლებლობა, რომ აქ მოვსულიყავით და თამუნასთან ერთად პრინციპში ყოველთვის გვეჩვენებინა ეს 15 წლის იუბილე რას ნიშნავს, ანუ ჩვენი გუნდის მუშაობა, ჩვენი ერთად ყოფნა, რაღაც გუნდური პრინციპი და ამით ერთგვარად გამოვხატეთ, რომ ჩვენ ერთი გუნდი ვართ. ჩვენ არასოდეს არ ვართ მარტო და კიდევ ერთი დასტური იმისა, რომ ვართ ოქროს სტანდარტი, ალბათ არის ისიც, რომ ესეთი მუშაკები ყავს რადიო საქართველოს. ბოლო წუთამდე შეგვიძლია ვიაროთ სამსახურში და რაც მთავარია, გემოვნებიანი მუსიკა შევთავაზოთ და პლუს ძალიან ბედნიერები ვიყოთ აი ამ განსაკუთრებული ჯილდოს მოპოვებით. მენეჯმენტია არაჩვეულებრივად ძლიერი. მოთხოვნადი ბრენდია რადიო ბაზარზე, ამდენი წელია და ეს რა თქმა უნდა ალბათ შრომის და მიზნების, მკვეთრად გამოკვეთილი მიზნების შედეგი. ლიდერებს შორისაა უცვლელად სილამაზის სალონების ქსელი ნატალიც. აბა სად არის თქვენი სილამაზე თუ არა ნატალიში? მე რამდენი წელია უკვე გვაჯილდოვებს ხალხი ნატალი სამჯილდოთი, ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, სტიმული უფრო ყოველ წელს მეტი და მეტი გვემატება. ამიტომ ყოველთვის 2013 წლისთვის ვფიქრობთ, რომ უფრო ახალ ინოვაციებს შევთავაზებთ, იმიტომ რომ ძალიან ვალდებულები ვართ, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ. ქართულ ბაზარზე ერთ-ერთ ლიდერ პოზიციას კომპანია მარიგოლდიც წლებია იგავებს და ქართული ბრენდის სახელით არა მარტო საქართველოში სარგებლობს წარმატებით. ლიდერების გვერდით კი პროფილი ყოველ წელს ახალბედა ნომინანტებსაც იმატებს. წელს პირველად ქართული ბრენდის დღეზე ჟურნალის სალონი გამოჩნდა. ახალი ქართული ბრენდი გავხდით დღეს და პირველი შემთხვევა და ძალიან გვიხარია და გვეთყობა ხო? არაორდინალური ვარცხნილობები გვაქვს ყველას, ესე იგი 10 ესეთი არაორდინალური ადამიანი წარგვადგინა დღეს ჩვენმა მთავარმა რედაქტორმა და ჟურნალმა პირველი პრიზი მიიღო და ვიმედოვნებთ, რომ ყოველწლიურად ეს პრიზი ჩვენი წილხვედრი იქნება, ასე ვთქვათ. ასევე პირველად აღმოჩნდა დაჯილდოვებაზე მაია ასათიანის საავტორო გადაცემა პროფილიც, თუმცა ამ უკანასკნელს არა ახალი ქართული ბრენდის, არამედ წლის ყველაზე წარმატებული ტელეპროექტისთვის ერგო ჯილდო. სააგენტო პროფილმა ჩვენმა სეხნია პირველად დაგვაჯილდოვა და ჩვენთვის ძალიან სასიხარულო და საპატიოა, რომ როგორც იქნა ჩვენ ერთმანეთი ვიპოვნეთ. და იყო ბრენდი, ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს და მე იმედი მაქვს, რომ გავამართლებთ პროფილის მაყურებლის და მთელი საზოგადოების იმედებს. ასევე წლის ტელეპროექტად დასახელდა იმედის გმირები. ამ უკანასკნელს ჩვენის მხრივ იმას დავამატებთ, რომ მსგავსი ღირებულების მატარებელი ტელეპროექტი ქართულ საეთერო სივრცეში ცოტა თუ მოიძებნება. ამ გადაცემაში გასული ყველა ისტორია თითოეულის ჩვენ სამი ავტორი მუშაობდა, სამივესთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ როდესაც ამ თითო ისტორიას ვამზადებთ, 3 კვირის განმავლობაში ვცხოვრობთ ამ ადამიანების ცხოვრებით. თუ ეს ასე არ მოხდა, მაშინ ის არ გამოვა გახსნილი, არ გამოვა ობიექტური, არ გამოვა სინამდვილე. ეს არ არის საინფორმაციო სიუჟეტი, ეს ისტორია ადამიანებზე, რომლებიც ქალაქებს ტოვებენ და სოფლებში მიდიან, იმიტომ რომ ნასახლარად არ გადაიქცეს. ადამიანები, რომლებიც საკუთარი ინსტრუქციებით თვითმფრინავებს მართავენ და ამით 170 ადამიანის სიყვარულს გადაარჩენენ. დღეს ამ ორგანიზაციამ გამოარჩია ეს გადაცემა. გამოარჩია და მნიშვნელოვანია მარტო ჩვენთვის არა, იმ ადამიანებისთვის, რომლებზეც ეს გადაცემა დგას.
როდესაც სცენაზე ჯულიანა ვაგნერი და ოტო პოლადაშვილი დავინახეთ, ჩავთვალეთ, რომ ჯილდო პროექტმა ცეკვავენ ვარსკვლავებიც მიიღო. თუმცა ამჯერად მოპოვებული რეპუტაციისა და ნდობისათვის სტუდია თელა დააჯილდოვეს. სწორედ ამ უკანასკნელის გამოზრდილია ცნობილი ტელეპროექტის მოცეკვავეების უმეტესობა, მათ შორის ჯულიანა, ოტო და სალომე ჭაჭუა. ჩვენი ბავშვები ასე ძალიან მოეწონა საქართველოს, სრულიად საქართველოს ასე ხარს უჭერენ და ფაქტიურად მათი დამსახურებაა, რომ აი ასეთი პოპულარული გახდა სამეჩლისოს ცეკვები. ერთი მინუსი აქვს. ნაკლებად ღებულობენ მონაწილეობას საერთაშორისო ტურნირებში. 2012 წლის პერსონად მურმან ჯინორია დასახელდა. ამ გადაწყვეტილებასთან დავასაც კი ვერ გავბედავთ. წელს დაჯილდოებას 10 წელი შეუსრულდა. მიუხედავად იმისა, რომ საიუბილეო თარიღი სააგენტო პროფილმა გაცილებით ნაკლებ ბრენდებთან ერთად აღნიშნა ვიდრე გასულ წლებში, მაგრამ ხომ გაგიგიათ, რაოდენობას ხარისხი სჯობსო.